მე გიორგი გახელაძე ვარ. მოტოსპორტსმენი და ექსტრემალური სპორტის წარმომადგენელი. მოტოციკლით წყალზე 33 კილომეტრი გავიარე და დავამყარე მსოფლიო რეკორდი. ადრენალინი, სისწრაფე და რისკი ჩემი ყოველდღიურობაა. ამიტომ ზუსტად ვიცი, როცა საქმე ეხება ავტომობილის და მოტოციკლის მოვლას, ვინ უნდა ავირჩიო. როგორც ხედავთ, ჩემი ავტომოტოპარკი გადმოვიყვანე გეზ მოტორსის პარკინგზე და მინდა გაგაცნოთ ჩემი ავტოპარკის წევრები. დავიწყოთ Enduro 20. ეს არის შერკო 2025 წლის მოდელი, სამასიანი ორტაქტიანი ძრავით და ერთ-ერთი საუკეთესო და სასიამოვნო სამართავი მოტოციკლი. ZX-10R ყველაზე სწრაფი წევრი არის ჩემს ავტომოტოპარკში. BMW E46. ამ დრიფტქარმა მე ძალიან ბევრი რაღაც მასწავლა. ჩემი ყოველდღიური მანქანა M440 და არის ძალიან სპორტული ხასიათის მქონე ავტომობილი. როდესაც შენი ყოველდღიური ცხოვრება უკავშირდება სიჩქარეს, რისკს და ექსტრემალურ დატვირთვას, ტექნიკურად გამართული ავტომობილი და მოტოციკლი ეს არ არის უბრალოდ კომფორტი, ეს არის უსაფრთხოება, სტაბილურობა, რომ შენი მიზნების გასვლაში არაფერმა შეგაჩეროს. ჩემთვის მნიშვნელოვანია ვის ვანდობ ჩემს ავტოპარკს, ამიტომ არჩევანი გეზ მოტორსს გავაკეთე. ეს არის გეზ მოტორსის ვარკეთილის ახალი ფილიალი, რომელსაც აუცილებლად უნდა იწვიო. თანამედროვე დიზაინი, კომფორტული გარემო და სრული გამჭვირვალობა, რადგან შეგიძლია თვალი ადევნო, როგორ ემსახურებიან შენს ავტომობილს. ეს ყველაფერი შექმნილია შენთვის. ეს არის კორეული პრემიუმ ხარისხის სამკურნალოების ბრენდი კუმო, რომელსაც 100% ფენტობით და არასდროს არ ღალატობს. რატომ? თვითონ ნახეთ. თუ გინდა რომ შენმა მანქანამ გეზი სწორად დაიღოს, აუცილებლად ესტუმრე გეზ მოტორს.